ჩემი ერთი პოზიცია უნდა გითხრათ და ვფიქრობ, რომ აი ესე ადრესატთან მივა ძალიან ადვილად. ამ თემას საბოლოოდ ვეხები, საბოლოოდ და წერტილს ვსვავ ძალიან დიდ და იმედია, უბრალოდ ჩემი პოზიცია უნდა იცოდეს. ასე მტკიცედ, მკაფიოდ და ძლიერად. მე შეიძლება არავინ არ მყავდეს. არც მთავრობაში, არც პოლიციაში, არც არსად არ მყავდეს არავინ. და მხოლოდ და მხოლოდ ჩემი მეგობრები მყავდნენ და ჩემი გამომწერები. მაგრამ არ ვთვლი ჩემ თავს სუსტად. სუსტ გოგოდ და ადამიანად არ ვთვლი. არ ვთვლი გოგოდ თავს, რომელიც შეიძლება რაღაცის მუქანამ შეეშინოს. მე რო სულ ნულზე დავრჩე, სულ რომ სულ გამინადგურონ ჩემი კომპანია ან ჩემი თავი და ყველაფერი წამართონ, არ მეშინია რომ ნოლიდან ავდგე და ავაშენო. არ მეშინია არაფრის. აბსოლუტურად არაფრის არ მეშინია. ჩემთან შანტაჟის გზით საუბარი არის ყველაზე ცუდი მეთოდი ამ ცხოვრებაში, ვიდრე თუ შეიძლება რაღაცით დამაშანტაჟოს. უბრალოდ ეს არაფერს არ ვაკონკრეტებ, არავის არ ვეხები, ხო ხედავთ, არავისი არ ვსაუბრობ, არც აქამდე რამე თუ იყო, არავინ არ იცოდა, ჩემთვის ვარ, წყნარად ვარ, მშვიდად ვარ და განვაგრძობ ჩემ ცხოვრებას. აი ერთ საათში უნდა ვიყო ღონისძიებაზე. უბრალოდ მინდა იცოდეთ, თქვენ ადამიანებო, ვისაც ეხება ეს ვიდეო და მინდა რომ კარგად შემომხედოთ. კარგად მინდა შემომხედოთ. და იცით და მიცნობთ მე როგორი ადამიანი ვარ, როგორი კეთილი გული მაქვს, როგორ მიყვარს ცხოველები, ადამიანები, როგორ შემიძლია ადამიანს მხარში ამოუდგე, მაგრამ იმას ისიც კარგად იცით, რომ მე როგორი სულიერად ვარ ძლიერი ადამიანი, რომ არ არსებულია ვიღაცა მე დამაშანტაჟოს ჩემი კომპანიის განადგურებით. და წერონ კომენტარები და დაიქირაონ ხალხი და აი სულ რომ არ ვიცი რა უნდა მიყოთ, რაც კი რაც არ უნდა მიყოთ, იცოდეთ, რომ მე არ ვთამაშობ არანაირი ბინძური თამაშით. მე ვარ სუფთა ადამიანი. მე ჩემს ცხოვრებაში და ჩემი ცხოვრების მანძილზე აქამდე ისე მოვედი, რომ არავისთვის ცუდი არ გამიკეთებია, არავისთვის არც გავაკეთებ არასოდეს, მე მხოლოდ და მხოლოდ სიმართლის მხარეს ვარ. არავისი არც ახკარი მინდა, არც მანქანა მინდა და არავისი არაფერი არ მჭირდება, არც მქონია ამისი ამბიცია, რომ ვინმესი რამე მჭირდებოდეს. და ჩემი კომპანიის განადგურება კიდე ესე ადვილი არაა და თუ რაღაცით ვიღაცა გამინადგურებს, ერთი იცოდეთ, რომ ნოლიდან, იცით ნოლი რა არის? ნოლიდან დავიწყე და ნოლიდან დავიწყებ. აი ახლა გამოვიპრანჭები და მივდივარ რობერტო კავალის საღამოზე. ეს არის ჩემი პასუხი იმ ყველაფერზე, რაც ეხლა გავიგე. ასე რომ წარმატებებს გისურვებთ ჩემ განადგურებაში.